ხალხო მაგიმთან წარმატებები მისურვეთ ჩემთვის არის აი ეს გინეკოლოგი მამოლოგი ეგეთი ადგილებში ვიზიტები არის ხოლმე რაღაცა ძალიან ისეთი ძალიან არ მიყვარს და როგორც უნდა დავაწესო რა ეგრეთ შეერთხელ ვიარ ამიტომ ბოლოს 4 თვის მერე მოდიო რომ მითხრა პოლიტეიდან ნახევარ თუ 2 წელი გავიდა მას მერე მოკლედ ასე, დილმში დავისაყვალოს და კარგ დღეს გისურვებთ.